Camera juga mengeluarkan respirer video suruh kursi colot mau sis kursor ini. Anu tawak anu tu perlu lama sih. Kan kita mau ditawi cut pirorik sih. Unda sih udah start menu sih. Kita bi. Iya dek bintam control panels. Ay amas. Dajet. Nu, ai să te rog să mă gândesc, mă gândesc, tu ara mă gândesc, da, scoara să se ghiuant, mie ți da iamas, da, a cam uiciet piruelile control paneli, al control panel items. Și am de gac, mă zebnet mouse-i, a ies, da, mie ți da gire, trama gas. Așa am de gac, a chedan, nu este nicio ac eroro, etrăl, ai, და მოგდებს ასეთ რამეს მე მიყენი ახლა ასეთი mouse და ანუ ინტერნეტიდან ჩავაგდე. ახლა კი გეჭყვით თუ როგორ ჩავაგდოთ ინტერნეტიდან კურსორი და ესე რაზე დაყენდა. ერთი წუთით მეგობრებო დავაპაუზებ და ახლავე დაგიბრუნდები. დაგიბრუნდით მეგობრებო, აი ნუ ეს გამოვთოთ, გავასწორე ისე როგორც იყო. ახლა კი შევიდეთ შევიდეთ ოპერაში, ან ნებისმიერ რამეში, რაშიც თქვენ გიდათ და Google-ში და ჩავწეროთ ქო, ესა курсор. Уй, ეს რუსულზე მაქვს. Body-shit ინგლისური. Курсорს. Ასე და დაველოდოთ ამ მოგდებს ასეთ რაღაცას. Უნდა მისცეთ open cursor debaris, რაღაც 8000 კურსორები, მაგდენი კურსორია და მისცემთ ამას. დაელოდებით და შეგიყვანთ ასეთ კურსორებში. ახლა მე აქედან რომელსაც კიდეთ ამოიჩევთ, ახლა მე მაგალითად ამოვირჩევ ამას, რომ აღარ გაწვალ, შეგიძლია გადახვიდეთ იქიდან და მოიჩიოთ ნებისმიერი. შემდეგ აქედან ამოიჩევ თუ რომელი გინდა, მაგალითად ეს და მისცემთ დონალდს. გადმოწეს აქ ეს დავაპატარაოთ და გადავაგდოთ ეკრანზე. ახლა ესე ისევ შევალთ სტარტში control panels, შემდეგ მოძებნით mouse, მისცემთ ამას ისევ point pointers და აქ მისცემთ browse და აქ ამოიჩევ სადაც შეინახეთ ეს ის, მისცემთ ამას და desktop-ზე დავაგდე მე. ხო, ამოაგდებს desktop-ს და მისცემთ open. შემდეგ აქ ჩაისმევა ესა და მისცემთ ok-ს და დაყენდა თქვენი mouse-ი. როგორც ხედავთ, ყველაფერს ჩვეულებრივად დაკეთებს. და ლამაზია. Ну, ახლა ამას მე წავშლი, აღარ ჭირდება. და ასე. Da, მეგობრებო, კიდევ არ წაშალოთ თქვენ, რადგან ანუ ერთხელ რომ დააყენებთ უკვე მეორე დღეს ისევ ჩვეულებრივი გექნებათ და სადმე დააგდეთ, შეიძლება რომ ყოველ დღე მოგიწევთ დაყენება, შენახვა, არ ვიცი, აბსოლუტურად აღარ მახსოვს. Ну, ეგეც არაუშავს, ვისწავლე და მაგასაც გეტყვით. Კარგით, მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და დამიკომენტარეთ. ნახვამდის.